ადგილობრივ ტელევიზიის მეცხრე ტალღის ეთერში გააკეთეთ განცხადება და საჯარო სამსახურის თანამშრომლებს ბოროტმოქმედები უწოდეთ და თქვით ესეთ რაღაცა, რომ ხელი არ ამიკანკალდება არც ერთ ნაციონალის მისამართი. ანუ კონკრეტულად თქვენ გაქვთ რამე სახის ინფორმაცია, რომ ეს ადამიანები არიან ბოროტმოქმედები? პირველ რიგში მინდა დავაზუსტო, მადლობს. პირველ რიგში მინდა დავაზუსტო და გითხრათ, რომ აქ არ იყო ნაგულისხმები ყველა საჯარო მოხელე და არ იყო ნაგულისხმები ლამათვიმ პარტიის კუთვნილი პირები. აქ იყო ნაგულისხმები, მოგეხსენება თავად სახსენებელ დროს, რომ დაანგრიეს ეს ავტოფარეხები. იქ მრავალ ადამიანმა ჩაიდინა მასზე დაკისრებული მოვალეობის გარდა, აი უკანონო ქმედება. არა, თქვენ ამბობთ, რომ მე მანიშნიებდნენ ინფორმაციებს ამ ადამიანების შესახებ. არის, ხო, ჩვენ არის მაჩმერ ჩადენილ ბოროტმოქმედებას. რაიმე ისეთი ქმედებით თუ იყო ბიუროს მიმართავდნენ ხოლმე უფრო მეტად. აი, ჩვენ მე როგორც კარგი ისდეთ, მანიშნე. კი, და მეც პარალელურად მაგენებდნენ საქმის ხურში.